მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც იშლება თქვენთვის ლენორმანი. დღის ინფორმაცია და არა მარტო ერთი დღის. შეიძლება დღევანდელ დღეს გამოშთეს ის მინიშნებები, ის ჩანასახი, რომელიც შემდეგ დღეებში განვითარდება. ეს იქნება ერთგვარი მინიშნებები სამყაროდან. რაზედაც უნდა იყოთ ყურადღებით. აბა ვნახოთ რა მინიშნებებია ეს. დღევანდელი დღე, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ტარო? დღევანდელი დღე აქ ჩანს, რომ მარტო ებრძვით თქვენ ცხოვრებას, და მზად ხართ ყველანაირი წინააღმდეგობის, მზად ხართ ყველანაირი დაბრკოლების მოსაგერიებლად. ხართ საკმაოდ ძლიერი პიროვნება. გასაშვებს უშვებთ წარსულში, ძალიან ისე მშვენივრად და გონივრულად. არ ვიცი ეს ცოდნა საიდან გაქვთ თქვენ, მაგრამ ძალიან გონივრული ის არის, რა ქვია, ცოდნა და ჩვევა და თვისება. რაც არის გასაშვები წარსულში, ის უნდა გაუშვოთ, რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. აქ ჩანხართ თქვენ ძალიან პრინციპული ადამიანი. თუმცა ეს არის ძალიან ციტროგორი დამღლელი ემოციები, დამღლელია თქვენთვის. ასეთი პრინციპულობა თქვენ ღლით. არადა ცხოვრება მოითხოვს თქვენს პრინციპულობას. ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე თვლით. ვნახოთ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ცხოვრებაში ხდება უფრო ფინანსური წარმატება, ფინანსური შემოდინება, მაგრამ სტაგნაცია პირად ურთიერთობაში, სრული სტაგნაცია. მოძველებული შეხედულება, მოძველებული ურთიერთობა, გაცვეთილი გრძნობები, რაც დაკავშირებულია ორ ადამიანთან. ეს ურთიერთობა შეიძლება ეხებოდეს ოჯახს, ცოლქმარს, ან შეიძლება ეხებოდეს ორ შეყვარებულ ადამიანს, რომელთა ურთიერთობა ძალიან სერიოზულად მოიაზრება. ვინ არის ეს პიროვნება ქალბატონის სახით, რომელიც ძალიან ისეთი ძალიან არასასურველ ინფორმაციას შემოიტანს თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ რა შედეგი მოყვება ამ ინფორმაციას. თქვენი უნდობლობა, ისედაც სკეპტიკურად ხართ განწყობილი თქვენ ზოგადად ცხოვრების მიმართ, ადამიანების მიმართ, და აი ამ ქალბატონის ინფორმაციის შემდეგ უფრო დაიძაბებით, უფრო უნდობელი გახდებით და ცოტა არ იყოს ეს წარმოშობს უსიამოვნებას და უთანხმოებას კონკრეტულ პიროვნებასთან. რაღაცა მთავრდება მოკლედ თქვენ ცხოვრებაში და ახალი პერიოდი იწყება. ახალი პერიოდი, ახალი გარღვევა, ენერგეტიკული გარღვევა, არის ემოციები, არის ბარიერი, რომელიც თქვენ თვითონ უნდა გადალახოთ, აი ეს ბარიერი. და ამ ბარიერის, მოკლედ აი ამ ბარიერის გადალახვის მერე ამოისუნთქავთ რაღაც შვებით. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაცა ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბედნიერი, ძალიან კარგი. თქვენ იქნებით კმაყოფილი. ძალიან იცით, როგორი სიტუაცია, რაღაცა გაქვთ გადასალახი. ეს არის თქვენი გასაკეთებელი, ეს არის თქვენი გადასალახი, ეს არის თქვენი ტვირთი. თქვენი, რამდენთანაც თქვენია ეს განსაცდელი, როგორც სამყაროს მიერ გაკვეთილი. თქვენთვის არის მოვლენილი ეს ყველაფერი, რომ რაღაცა ისწავლოთ. და ამ ყველაფრის შემდეგ დიდი გამონათება იწყება თქვენ ცხოვრებაში, რასაც ელოდებით, ბედნიერებას. ნახოთ ამ ბედნიერების სინამდვილე, რეალობა. ჩანს სოციუმი, დიდი ბედნიერება, მრავალმხრივი ბედნიერება. მოდის მაცნე, რომელიც ცხენზე ამხედრებული და ძალიან კარგი ამბით მოდის თქვენთან. კარგ ამბავს მოგიტანთ და აი აქედან იწყება უკვე ყველაფერი. ეს იწყებს, აი ასეთი ინფორმაციით ეყრება საფუძველი რაღაცა დიდ ბედნიერებას. არ არის საჭირო აქ ბევრი დაფიქრება,
იმიტომ რომ იცით რა, თქვენ ინერციით მოყვებათ ახლა ის ფიქრები და ის დაძაბულობა, რაც ქონდათ თქვენ წარსულში. Да, მინდა გითხრათ, რომ თქვენი მომავალი აღარ საჭიროებს თქვენს ასეთ დაძაბულობას. თუმცა არც იმას გეუბნებით, რომ მოეშვათ და მოდუნდეთ. ეხავით ზომიერად, მაგრამ აი ეს დაძაბულობა უსაფუძვლოა და ეს ეჭვები უსაფუძვლოა, იმდენად კარგი მომავალი გელოდებათ. გესმით ხომ? აი ვნახოთ ახლა. აი ამ მაცნეზია დამოკიდებული. მაცნე სხვადასხვაგვარი არის მამაკაცი. მამაკაცი შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში აი ამ რაღაც ძალიან ისეთ დიდ პოზიტივს. როგორ ხედავს ამ პოზიტივს? თქვენ ჩანხართ აქ, ალბათ საით იყურებით. აქეთ იყურებით, კი ბატონო, თქვენ მზად ხართ, რომ მიიღოთ ეს პოზიტივი, ყველანაირად მზად ხართ და ისევ ამოდის. ეს სტაგნაცია უნდა დაირღვეს. ეს თქვენი მარტოობა უნდა, მარტოობას და სტაგნაციას უნდა დაესვას წერტილი და დაუშვათ წარსულში, ძალიან კარგი რომ მიდის წარსულში და ამის შემდეგ რა შვებით ახლა თქვენ? რა შვებით ნახოთ, აბა შეკითხვაც ასეთია. რა შვებით ამის მერე? ირჩევთ გზაჯვარედინიდან რომელიმე გზას და მარჯვენა გზას გაუყვებით თქვენ, მარჯვენა გზას, სადაც რომელიც მიგიყვანთ თქვენ ბედთან, თქვენს ბედთან მიგიყვანთ. ეს ლენორმანი ცოტა ისეთი არის, ნახეთ, აი თქვენი იმედი, რომელიც აღმოჩნდება თქვენი იმედი და თქვენი სიხარული საბოლოოდ. ბედი, რომელსაც დაეყრდნობით, თქვენი საყდენი იქნება, თქვენი ზურგი იქნება. უფ, რა მაგარი კარტია მოვიდა, უკვე ამის მერე რაღა უნდა გავშალო. ამას შეხედეთ, ორი არკანი ამოვიდა: ბედნიერება, გაცისკრომნება, წარმატება, უზარმაზარი წარმატება ხალხო, სიხარული, თავბრუ დამხვევი სიხარული. მოდით აი ესენი ესე გადავდოთ აქეთ და აქვე შევეკითხოთ, მე მაინტერესებს ახლა წყალქვეშა დინებებიც უნდა გაითვალისწინოთ, რამდენადაც ასეთი ბედნიერების პარალელურად ყოველთვის არის ხოლმე დამალული, ძალიან ისეთი, შეიძლება მოშურნე ადამიანები იყვნენ, შეიძლება რაღაც წყალქვეშა დინების სიტუაცია იყოს, შეიძლება ასეთი ხელისშემშლელი სიტუაცია. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ წყალქვეშა დინებებს ლენორმანის ორაკული. წყალქვეშა დინებები და მართლაც ამოვიდა წყალქვეშა ოკეანე ამოვიდა და თევზები და ეხლა ნახეთ რას ნიშნავს ეს წყალქვეშა დინებები. ყოველთვის უარყოფითი და ნეგატიური არ არის და უბედურების მომდანი. ამ შემთხვევაში ჩანს, რომ ამ ბედნიერების პარალელურად იჩარხება პარალელურ რეჟიმში თქვენი წარმატება, ფინანსური წარმატება. გესმით ხომ? შესანიშნავი წარმატება. ანუ რა ხდება? ორ ფლანგზე თქვენ იმარჯვებთ, ორ ფლანგზე. აქ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ. როცა ღვთის მადლი მოდის აი ასეთნაირი, ასეთი დოზირებით, აქ თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად. არ უნდა ილაპარაკოთ ყველასთან, არ უნდა მოახდინოთ აფიშირება ამ ბედნიერების, მადლობა უნდა თქვათ სამყაროს მიმართ, ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ ამ დიდი ბედნიერების, ამ დიდი მადლისთვის. გაწონასწორდით და ეცადეთ, რომ შეინარჩუნოთ აი ეს ღვთის მადლი და ეს ბედნიერება. ამის მერე ჩანს რაღაც ისეთი ბარიერი, თუმცა ეს ბარიერი არის ადვილად გადასალახი და ამოვიდა კიდევაც, ნახეთ, გამაფრთხილებელი არკანი. აქვე ამოვიდა, რაზედაც მე გესაუბრობდი თქვენ. დიდი მადლი როცა მოდის, დიდი სიხარული როცა მოდის ადამიანთან, მან უნდა გამოიჩინოს სიფრთხილე, ჩემო კარგო. სიფრთხილე, რომ არ უნდა ილაპარაკოს, არ უნდა იყბედოს ამ თავის ბედნიერებაზე ყველასთან, დაქალოშკებთან და ძმაკაცებთან. ეს არის თქვენი საკუთარი, ჩემო კარგებო, ეს არის თქვენი საკუთარი, თქვენ გეკუთვნით. სამყარო თქვენ ჩაგთვალათ მნიშვნელოვან პიროვნებად, მნიშვნელოვან ადამიანად, რომ აი ასეთი მადლი გადაეცა მისთვის და გამოეგზავნა მისთვის. ამიტომ ამასთან დაკავშირებით იყავით ძალიან გონირულად და დიდი პატივისცემით. კი ბატონო, ხალხში მიღებული ხართ,
ხალხს უყვარ ხართ, სოციუმში ძალიან ისეთი კომპეტენტური ხართ, თქვენ გეკითხებიან, პატივცემული ხართ, ასე ვთქვათ, პატივცემული ხართ ადამიანების მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ აი ფინანსებს დაუბრუნდები, რომ ფინანსები, აი ეს არკანი მიგიყვანთ, ძალიან ისეთი კარები იხსნება თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური კარები, რომლის იქითაც აღმოჩნდება ძალიან, აი ძალიან ფართო მასშტაბიანი რაღაც წარმატება. ფართო მასშტაბიანი წარმატება და ნუ ეს არის ძალიან დიდი, მართლაც დიდი იღბალი, ასე ვთქვათ. არ ვიცი, მე ლატარიაში იმარჯვებთ, იმ ლატარიაში იგებთ რამეს თუ რა არის. აი აქ ჩანს კიდევ, ნახეთ, ესე იგი შეფოთლილი ასეთი ძალიან დიდი ხნის დიდხნოვანი მუხა შეფოთლილი. ესეც კიდევ ამტკიცებს ამ ინფორმაციას, რომ თქვენ მიიღებთ რაღაც ისეთ ბედნიერებას, როგორც ფინანსურად, ასევე პირად საკითხებში. თუმცა ეს არ იქნება ხა დღეს და ხვალ, რაღაცა პერიოდი დასჭირდება ამ ყველაფრის ჩამოყალიბებას და გამოჩენას. აი ვახსენეთ ეხან გასაღები და ამოვიდა კიდევაც გასაღები. გასაღები, რომლის მიღმა, რომელიც აღებს კარებს, სწორედ აი ეს კარები არის, რომელ კარებზედაც ვსაუბრობდი, ეს არის წარმატების კარები თქვენთვის. წარმატების კარები თქვენთვის. ეს არის დღის ინფორმაცია და არა მარტო ერთი დღის ინფორმაცია. მე მგონი თქვენ ხვდებით, რომ დღეიდანვე, დღის გადასახედიდან უკვე იგრძნობა თქვენ ცხოვრებაში აი ეს ტენდენცია, ეს ბედნიერების ტენდენცია, როგორც კარიერული თვალსაზრისით, ასევე პირად საკითხებში. აი ესეთი ინფორმაცია უნდა გაჩვენოთ. ეს ექვსი არკანი ამოვიღე, ექვსივე, ნუ ერთმანეთზე უკეთესი, ერთმანეთზე უკეთესი, ერთმანეთზე უძლიერესი. შეგიძლიათ აი ესენი დასკრინოთ, ნახეთ. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის დღის ინფორმაცია და არა მარტო ერთი დღის. ეს არის მომავლის ინფორმაციაც. ეს ერთი დასკრინეთ, როგორც პროგრამა ისე გამოგადგებათ. ეს არის გასაღები, მომავლის გასაღები, აი ეს ოქროს გასაღები. ეს არის წარმატება, რომელიც იზრდება და იზრდება სამომავლოდ. მოკლედ, თქვენ უნდა ღირსეულად მიიღოთ ეს მადლი ღვთისა. მადლიერება უნდა წარმოთქვათ სამყაროს მიმართ. მადლიერება. რამდენადაც სამყაროს უყვარს ეს დანახვა ჩვენგან ამ სიკეთის. არა მარტო სამყაროს, ადამიანებსაც უყვართ, ხო? ეს უნდა იყოს დამნახავი ადამიანი. აი ნახეთ, როგორი პროგრამაა. თქვენთვის ბედნიერება პირად საკითხებში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. თქვენთვის გაჟღერდა ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. მეც გამაბედნიერა, თქვენ წარმოიდგინეთ ამ ინფორმაციამ და თქვენზეც წარმოიდგინეთ, როგორ იმოქმედებდა. დღის ინფორმაცია, დღის პროგნოზი და არა მარტო ერთი დღის, ეს იყო მომავლის პროგნოზიც, რომელიც გაჟღერდა და გამოჩნდა აქ ტენდენცია მომავლის ბედნიერებაზე, როგორც კარიერული თვალსაზრისით, ასევე პირადი საკითხების თვალსაზრისითაც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ყველას თქვენ დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გახშალოთ ტარო თქვენივე ჩართულობით. დავსვავთ შეკითხვებს თქვენს, მეც ჩავეკითხებით, განვავრცობთ საკითხს, ჩავეძიებით ტაროს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. კარგია, ხო? აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, მშვენიერია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ჩემოკარგებო და მიხარია, რომ ჩემთან ერთად ხართ და ეს უზარმაზარ მოტივაციას მატებს მე, ეს თქვენი ყურადღება, თქვენი კომენტარები, სადაც აფასებთ აი ამ ჩემს ვიდეოებს და მადლიერებას გამოხატავთ. დიდი მადლობა ყველას თქვენ, დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ.
ბედნიერი დღე ქონოდეთ და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალს შეხვედრამდე.